დიდი მშვიდობისა, მეგობრებო, შეუძლებელი მართლა არაფერი ყოფილა. გეტყვით სრულ სიმართლეს, ჩართვის დაწყებამდე ზუსტად 5 წუთით ადრე პირველად ჩემს ცხოვრებაში მოვირგე ციგურები და ახლა ყოველგვარი დახმარების გარეშე ვდგავარ ყინულის მოედანზე, რასაც ამბობენ, რომ არც ისე პატარა მიღწევა და ამ ყოველფერში დამეხმარა ფანტასტიკური ადამიანი სალომე შავიანიძე. დიდი მშვიდობისა, სალომე. მადლობა, რომ დამეხმარე ფეხის ადგმაში ყინულზე და რასაც ყოდი ადამიანებს, რომლებიც ჩემსავით პირველად აპირებენ აქ. სურვილი ქონდეთ, რაც თავარია, რომ მიიღონ ძალიან დიდი სიამოვნება, არ ქონდეთ შიში, იმიტომ რომ შიში ნამდვილად არაფერი არ არის, არც შიში არ არის და რაც თავარია, უმტკივნეულად მარტივად ძალიან დაეუფლებიან ყინულის მოედანს. დიდი მადლობა და ჩვენ აქ მხოლოდ იმისთვის, რომ მე ვისწავლოს რეალი, ამისთვის არ ვართ შეკრებილები. სინამდვილეში გვაქვს ძალიან მაგარი ამბავი ჩვენი მაყურებლისთვის, ქართულ მოციგურავეებს აქვთ ისტორიული შედეგი ევროპის ჩემპიონატზე. უნდა დაგველოდოთ გადაცემის მიმდინარეობისას დაგიბრუნდებით და ამაზე ვრცლად ვისაუბრებთ. მანამდე კი ვიტოვებ დროს, რომ გაცილებით უკეთესი შედეგით შემოგიერთდეთ. გიბრუნდებით ამჯერად ჩემპიონებთან ერთად, ლუკასთან და ნიკასთან ერთად, რომლებმაც ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ისტორიული გამარჯვება და ჯილდოები მოუპოვეს. ისევ უნდა მოვიხმო ეთერში სალომე შავიანიძე, რომელმაც დამაყენა ციგურებზე. სალომე, მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს ბიჭებს და არ მხოლოდ მათ მიღწევებს. დიახ, ჩვენი ფედერაციისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ევროპის ჩემპიონატი, რადგან ისტორიაში პირველად ლუკასა და ანასტასიას შემთხვევაში სპორტულ წყვილებში ვერცხლის მედალი ზოგადად ზამთრის სახეობებში არ ქონია. აქედან გამომდინარე ანასტასიას მეორე ვერცხლით და ჯამურად მცირე და ფინალური მედლების შედეგებით საქართველოს აქვს 5 მედალი ევროპის ჩემპიონატიდან და ევროპის მასშტაბით საქართველო არის მესამე ადგილზე. პირველად ხდება ეს ჩვენს ისტორიაში. დიახ, ზოგადად საქართველოსთვის ზამთრის სახეობებში, სპორტის ზამთრის სახეობებში პირველად არის მსგავსი შედეგი. შემდეგ ჩემპიონატზე რამდენი ლიცენზიით მივდივართ? შემდეგი ლიცენზიაში უკვე მივდივართ 9 ლიცენზიით. ეს არის 2 ლიცენზია ერთეულ მამაკაცთა შორის, 2 ქალთა ერთეულთა შორის, 2 ლიცენზია სპორტულ წყვილებს შორის და 3 ლიცენზია მოცეკვავე წყვილებს შორის. ძალიან დიდი მადლობა ამ მწურავ ინფორმაციისთვის. ჩვენი ლუკა და ნიკა აქ ამ წუთებშიც ვარჯიშობენ და ემზადებიან მომდევნო ჩემპიონატისთვის და მეც მასწავლეს ცოტა რამ. ნიკა, გითხარი, რა ჭირდება მოყვარულებს იმისთვის, რომ ლუკში ალბათ უნდა დაიჭიროთ ბალანსი, ხელები დაიჭიროთ. რაც მე ძალიან კარგად გამომივიდა, ვთქვათ მაყურებელს. დიახ. და ალბათ ჩავდეთ ფეხებში და ანუ არ უნდა გავაკეთოთ სტრაფი მოძრაობები. ძალიან დიდი მადლობა, მე გილოცავთ ბიჭებო პირველ რიგში და მე როგორც დამპირდნენ ლუკა და ნიკა ჩვენი მაყურებლისთვის აქვთ პატარა მასტერკლასი და მე ახლა მათ დავუთმო პირდაპირ ეთერს. ამჯერად ჩემს გარეშე გააგზელეთ ბიჭებო და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა.